ქალბატონებო და ბატონებო, მოგესალმებით და თქვენთან ერთად მინდა აღნიშნო, რომ დიდი პატივია ჩემთვისაც მონაწილეობა მივიღო ამ მნიშვნელოვან ღონისძიებაში, რომლითაც ჩვენ ქართველები ვეხმიანებით სრულიად საერთაშორისო საზოგადოების ძალისხმევას ძალიან მნიშვნელოვანი მიმართულებით, კერძოდ პერსონალური მონაცემების დაცვის მიმართულებით. თავად ის ფაქტი, რომ ეს დღე აღინიშნება საერთაშორისო დონეზე, მეტყველებს ერთი მხრივ პრობლემის მნიშვნელობაზე და მეორე მხრივ იმ ძალისხმევის კიდევ უფრო მეტ საჭიროებაზე, რასაც საერთაშორისო საზოგადოება თუ სხვადასხვა ქვეყნები მიმართავენ ამ პრობლემის გადაჭრისკენ. საქმე სინამდვილეში გაცილებით ღრმად და რთულადაა, ვიდრე ეს შესაძლოა რომელიმე კონკრეტული პრობლემის განხილვისას მოგვეჩვენოს ან კონკრეტულ კანონპროექტზე მუშაობისას. ფილოსოფოსები, ღვთისმეტყველნი დღემდე მსჯელობენ იმის თაობაზე, თუ ვინ და როგორ შექმნა ადამიანი, მაგრამ არის პრაქტიკულად სრული კონსენსუსი იმის თაობაზე, თუ რამ შექმნა ადამიანი. ადამიანის შექმნა ცნობის მოყვარეობა. ერთი წუთით წარმოვიდგინოთ ხიდან, რომ არ ჩამოსულიყო ჩვენი წინაპარი ცნობის მოყვარეობის გამო. ანის ვაშლი არ ჩაეკბიჩა, თუ სხვა თეორიას გავყვებით. ფაქტია, რომ პროგრესს განაპირობებს ცნობის მოყვარეობა, რაც შეიძლება მეტი ინფორმაციის შეტყობის სურვილი და მეტი ინფორმაციის შეტყობის სურვილში ძალიან ხშირად ჭარბობს სწორედ დაფარული, დამალული ინფორმაციაზე ცდომის სურვილი. და ეს ადამიანის ბუნებაშია. ასე რომ გარკვეული ინტერესი გარკვეული საკითხებისადმი ეს არ განელდება პირიქით თანამედროვე ტექნოლოგიები, თანამედროვე ცხოვრება მე და მეც საშუალებას იძლევა, რომ მეტი და მეტი შევიტყოთ ძალიან ბევრი მიმართულებით. მაგრამ ადამიანის ამ სისუსტეს, თუ არ ვიცი, ყველაზე ძლიერ მხარეს ესეც თავისთავად სადავოა, ინტერესი დამატებით ინფორმაციისკენ თუ დამატებით მონაცემებზე წვდომისკენ, ამას მარტივად გაუმკლავდებოდით ჩვენ ადამიანები სცენაზე, რომ არ გამოსულიყო ყველაზე უფრო ცნობის მოყვარე არსება ბუნებაში, სახელმწიფო, რომელმაც დაიწყო თავისი ფუნქციის შესასრულებლად, ცხადია და არა ბოროტი განზრახვით, მაგრამ უამრავი ისეთი მონაცემების შეგროვება მოქალაქეების თაობაზე, რომელთა ერთად თავმოყრამ ძალიან დიდი ხიფათი შეუქმნა კონკრეტულ კერძო ადამიანს და მთლიანად საზოგადოებას. სწორედ ამის გაცნობიერებამ მიგვიყვანა ყველა ჩვენ, ისინი, ვინც დღეს საერთაშორისო დღეს აღნიშნავთ პერსონალურ მონაცემთა დაცვის, ისინი, ვინც მუშაობდნენ კონვენციაზე, რომელსაც საქართველოს შეუერთდა, ისინი, ვინც საქართველოში განახორციელა სათანადო საკანონმდებლო ღონისძიებები და ბოლოს ეს დაგვირგვინდა იმ ინსტიტუციური სიახლით, რასაც სპეციალური თანამდებობის პირი, პერსონალურ მონაცემთა დაცვის ინსპექტორის დაფუძნება მოყვა და ესაა ერთ-ერთი შედეგი, რომლითაც ჩვენ დღეს ხვდებით ამ დღეს. მე მგონი ამ თვალსაზრისით საქართველოში გადადგმული ნაბიჯები მისასალმებელია და მაქვს განცდა, რომ ჩვენ ფეხი აუწყეთ ზოგადად ევროპას, იმ ევროპას, რომელსკენაც მივისწრაფით ამ ძალიან მნიშვნელოვან საკითხშიც. მაგრამ ისიც აშკარაა, რომ ჯერ ძალიან შორს ვართ სასურველი რეალობისგან. იმიტომ რომ მხოლოდ ფაქტს შეგახსენებთ, ზუსტად იმ დღეებში, როდესაც საქართველოში იქმნებოდა კანონის პროექტი პერსონალური მონაცემების დაცვის თაობაზე, რომელიღაც უწყებებში სახელმწიფოსი, მეორე უწყებებში გულმოდგინედ ხდებოდა ადამიანების, კერძო პერსონალური ცხოვრების ამსახველი მასალის დახარისხება, შენახვა, არ ვიცი, გამოყენება, მიმართვა სხვადასხვა მიმართულებით და ასე შემდეგ. და ამას ორივე საკეთებდა ერთი და იგივე სახელმწიფო. ესე იგი, რაშია საქმე? ჩვენ ბევრი სხვა მიმართულებითაც ვმართებს
ძალის ხმევა და არა მხოლოდ ამ კონკრეტულ საკითხში. მივიღეთ კანონი, შეიქმნა ინსპექტორის ინსტიტუტი, კიდე დღას დისესეში მთელი რიგი თემები, თქვა კერძო სექტორს როდის უნდა შეეხოს ეს სტანდარტები და ასე შემდეგ, და ძალიან კარგია მიმართულების ნაბიჯების გადადგმა. მაგრამ არანაკლებ მნიშვნელოვანია, თუ უფრო მეტად მნიშვნელოვანი არა, იმ უწყებებში, მიმართულებებში მეტი ყურადღების გამოჩენა, სადაც პერსონალურ მონაცემებთან შეხება, ეს არის ჩვეულებრივი ყოველდღიური ცხოვრების წესი და ვისი მხრიდანაც შესაძლოა იქნეს ბოროტად გამოყენებული ეს ძალაუფლება. ამიტომ ეს დღე, ეს თემა, ეს პრობლემა არავითარ შემთხვევაში არ შემოიფარგლება რომელიმე ერთი უწყებით, ვერანაირი ერთი ინსპექტორი ვერ აუვა ამ საქმეს, თუ ვერ მოხერხდა აიმ ყველაზე მნიშვნელოვანი ძალის ფორმირება, რომელსაც პოლიტიკურ ნებას უწოდებთ ხოლმე. თუ ეს არ იქცა სახელმწიფო სისტემის პოლიტიკურ ნებად და სრულად სისტემის და არა რომელიმე უწყების და ორგანოს, მაშინ ჩვენ პრობლემას ვერ გავუმკლავდებით. ცირე ანალოგია რომ მოვიყვანოთ, სისხლის სამართლის კოდექსში ყველა მუხლი საუბრობს ისეთ ქმედებაზე, ადამიანის მიერ შესაძლო ჩადენილ ქმედებაზე, რომელიც ისჯება. მაგრამ ვერც ერთ ამ ქმედებას სისხლის სამართლის კოდექსი, პოლიცია, პროკურატურა, ციხეები, მთელი სახელმწიფო ვერ გაუმკლავდება, თუ თავად ეს ქმედება მორალურად არ არის კუთხეში მიყენებული. თუ ზოგადად ქურდობა არ ითვლება სირცხვილად, თუ ზოგადად კორუფცია, თუ ზოგადად ყვლელობა, ძალადობა და ასე შემდეგ არ ითვლება მიუღებელ ქმედებად საზოგადოების დონეზე, ნუ მაშინ კოდექსში და პოლიციით ამ პრობლემას ვერ გაუმკლავდებით. აი, კოდექსით, პოლიციით, ინსპექტორით, ჯარიმებით შეგვიძლია გაუმკლავდეთ მხოლოდ კუთხეში მიყენებულ პრობლემას, ნარჩენ პრობლემებს. ანუ რას ნიშნავს ეს? რომ ზოგადად სახელმწიფო სისტემა მოტივირებულია, მომონდომებულია, მუშაობს იმაზე, რომ პერსონალურ მონაცემებთან დაკავშირებით დაიცვას ეს სტანდარტები, ხოლო ინსპექტორი, სპეციალური კანონი და სპეციალური ღონისძიებები, ესენი უკვე იმ ნარჩენ პრობლემებს, თუ სადმე კიდევ რამე დარჩა გასაკეთებელი, გამორჩა ვინმეს, აი იმას შეიძლება გაუმკლავდეს. ამიტომ ეს არის სრულიად სახელმწიფო სამოცანა და ამ მიდგომით, ამ დამოკიდებულებით გვინდა რომ გავაგრძელოთ ამ საკითხზე მუშაობა. მე კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მინდა მადლობა მოახსენო სპონსორებს, ორგანიზატორებს, ჩვენს მეგობრებს ევროკავშირიდან, სხვადასხვა ევროპული ქვეყნებიდან, რომლებიც არიშურებენ ძალას და ენერგიას ჩვენთვის გამოცდილების გასაზიარებლად. და მინდა გამოთქვა რწმენა, რომ საქართველოს მთავრობა, პარლამენტი ყველა საჭირო ნაბიჯს გადადგამს ამ მიმართულებით, თუ კიდევაა დარჩენილი გადაწყვეტილებები, რაც საჭიროა ევროპული ინტეგრაციის დასაჩქარებლად. დიდი მადლობა.